მსოფლიო ომის დროს და ომის დაწყების 70 წლის თავზე პოლონეთში ვიზიტან მყოფი ვლადიმერ პუტინი ექსკლუზიური ინტერვიუ კურიერისათვის. ფაშისტების მიერ პოლონეთის ოკუპაციის წლის თავზე ვლადიმერ პუტინმა საქართველოში რუსულ ოკუპაციაზე ისაუბრა. ჩვენი კორესპონდენტის კითხვაზე პრემიერ-მინისტრმა ტრადიციულად განაცხადა, რომ ქართველები უყვარს და შარშანდელი მოვლენები პოლიტიკის ჭრილში შეაფასა. ნათია ბანძელაძე საუბრობს გდანსკიდან. შერატონში სულ რამდენიმე წუთია რაც დასრულდა პოლონეთისა და რუსეთის პრემიერების პრესკონფერენცია, რომელზეც კონკრეტულად წინასწარ დაწერილი 4 შეკითხვა დაისვა, თუმცა ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მაინც შეძლო რუსეთის პრემიერთან გასაუბრება. ჩვენ დავუსვით ვლადიმერ პუტინის შეკითხვა, რომ ოკუპაცია ეს არის ყველაზე მტკივნეული საქართველოსთვის და არსებობს თუ არა რუსეთში კონკრეტული პოლიტიკა და სტრატეგია საქართველოსთან ურთიერთობების გადახედვისათვის, მას შემდეგ, როდესაც რუსეთის მხრიდან მოხდა ოკუპაცია, რუსეთმა აღიარა აფხაზეთის და ოსეთის დამოუკიდებლობა და ამ მოქმედებაში რუსეთის პრეზიდენტს და რუსეთის პოლიტიკას მხარი არ დაუჭირეს. ევროპელმა ლიდერებმა, როგორც გითხარით, ვლადიმერ პუტინი ამ შეკითხვას სწორედ რუსთავი 2 კითხვაზე პასუხობდა. ჩვენ ძალიან მკვეთრი და გასაგები სტრატეგია გვაქვს. ან საერთაშორისო თანამეგობრობა მხარს დაუჭერს საერთაშორისო სამართლის ერთ-ერთ ძირითად პრინციპს, დაიცვას აღიარებული სახელმწიფოების ტერიტორიული მთლიანობა, ან მთავარი და პრიორიტეტული გახდება ერების თვითგამორკვევის უფლება. კავკასიის იმ მცირე ერებზე კი, რომლებზეც ჩვენ ვსაუბრობთ, აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთს თავი დამოუკიდებლად დიდი ხანია მიაჩნიათ. ამიტომ მე არ მინდა ვაწყენინო საქართველოს, არ მინდა დავამცირო საქართველო იმით, რაც მოხდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ფსურს თქვა, საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების უპასუხისმგებლო ქმედება მიგვიყვანა ამ ტრაგედიამდე. მე უბრალოდ დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი თავიდანვე რომ არ მომხდარიყო, არ ყოფილიყო ავტონომიის ლიკვიდაცია, არ ყოფილიყო საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა, არაფერიც არ მოხდებოდა. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი მხარს უჭერდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მიუხედავად იმისა, რომ ამ რესპუბლიკებმა დიდი ხანია დამოუკიდებლობა გამოაცხადეს. მაგრამ მას შემდეგ, რაც ბატონმა სააკაშვილმა გააკეთა, სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა. ჩვენ სხვა არავითარი არჩევანი არ ჰქონდა, გარდა იმისა, რომ მიგვეღო ის გადაწყვეტილებები, რომლის შესახებ თქვენ კარგად იცით. პრესკონფერენცია პრემიერების განცხადებით დაიწყო, მას შემდეგ კი ძირითადად შეკითხვები იყო, თუ რაზე საუბრობდნენ. დაახლოებით საათზე მეც 2 პრემიერი დახურულ კარს მიღმა. ძირითადად როგორც განცხადებებიდან გაირკვა, ეს იყო ეკონომიკური საკითხები, ეს იყო ასევე გაზის პოლიტიკა, რომელიც არ უნდა იყოს პოლიტიზირებული და ორ ქვეყანას შორის არსებობს პოზიტივები, რომლის შედეგადაც 2005 წელს შემდეგ დაძაბული ურთიერთობები შეიძლება უკვე პოზიტიურ ურთიერთობებში გადავიდეს. ისტორიას არ აქვს ერთი ფერი. მეორე მსოფლიო ომის წინ ყველა მხრიდან ძალიან ბევრი შეცდომა იქნა დაშვებული. რუსეთი და პოლონეთი ომის დაწყების მიზეზებთან დაკავშირებით სრულად არ ეთანხმებიან ერთმანეთს, მაგრამ ჩვენ შორის არსებობს ურთიერთგაგება იმისა, რომ საჭიროა სურათს ყველა მხრიდან შევხედოთ. მე ამ შეფასების გასაკეთებლად არ ჩამოვსულ ვარ. რატომ უნდა ჩავყაროთ საზოგადოებრივ ცნებაში სრულ ფაქტები და შემდეგ ამით სპეკულირება მოვახდინოთ. როგორც პოლონეთის პრემიერ-მინისტრს ომის დაწყებასთან დაკავშირებით ცალსახა პოზიცია მაქვს. მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტი არ არის თეზისი, რომელმაც უნდა გამოიწვიოს რუსეთის მხრიდან ემოცია და გაკვირვება. სწორედ ამ პაქტმა განაპირობა გერმანიის თავდასხმა პოლონეთზე 1 სექტემბერს. ორ კვირაში კი ჩვენს ქვეყანას აღმოსავლეთიდან სტალინის რუსეთის ძალები დაესხნენ თავს. ჩემი ამოცანა არ არის პოლიტიკური და ისტორიული დაცვის წარმოება, თუ ვინ დაიწყო მეორე მსოფლიო ომი. არსებობს ფაქტები, რომელიც შეიძლება სხვა მუკეთ შეაფასოს, მაგრამ მათი უარყოფა არავის შეუძლია. უკვე რამოდენიმე წუთში ვლადიმერ პუტინი დაიწყებს პირისპირ შეხვედრას თავის უკრაინელ კოლეგასთან, იულია ტიმოშენკოსთან. პრესა ამის შესახებ აქტიურად წერდა, რომ გარკვეულწილად ორმა პრემიერმა პაიმანისთვის ნეიტრალური ტერიტორია შეარჩიეს. ძირითადად საუბარი იქნება უკრაინულ-რუსულ ურთიერთობებზე, რომელიც ბოლო დროს საკმაოდ დაიძაბა.